თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. როგორც ჩანს, ძალიან მჭიდროდ ჩავკიდა ხელი დასავლეთმა, რა კი თამაში საგულდაგულოდ გადანახული რუსული ჯოკერი შემოუშვეს. ქართული საჯდომების უბადლო და უანგარო მცველი ბატონი ლევან ვასაძე პოლიტიკაში შემოდის. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. ოპა, როგორც იქნა გამოაგორეს. პარტიას რაღაც ერქმევა ერთობა მძმობის მაგვარი, გერბზე კომბალი ექნებათ ალბათ და მთავარ მესიჯად კი ბედნიერება მითხან უმეძებ. მოგლედ მაისის დადგომა და ვასაძის ატყდომა ერთია. არის მასში რაღაც კატური ან უფროსორად კანტური. ეს ის კაცია, ხომ გახსოვთ, სპერმის ბანკი უნდა გავაკეთო და ქართველები უნდა მოვაჯიშო. თუ გონიათ ხუმრობ, ძალიან ცდებით. ეს იდეა მან სერიოზულად ტელევიზიით გააჟღერა რაღაც დემოგრაფიულ ფორუმზე. არ ვიცი რა ქნეს, მგონი რაღაც ორგანიზაცია რომ აქვს, მისი ბიჭები დარბოდნენ და უოჯახებელი ადამიანების აღრიცხვას აწარმოებდნენ, რათა მათთვის ხელი შეეწყოთ ცოლის მოყვანასა და გათხოვებაში. როგორც ფონდში მაშინ განმარტეს, დაოჯახების პროცესი უადვილესი იქნება. თავდაპირველად მოხდება ქალების აღწერა და შედგება დედაკაცთა საყოველთაო კატალოგი. ამ კატალოგში მოხვედრილ ქალებს ავტომატურად გაცხადებული ექნებათ თანხმობა გათხოვების შესახებ. პირველივე მამაკაცი, რომელიც მათ ხელს დაადებს, საქმრო გახდება. დაუოჯახებელ ქალთა შორის არაქალიშვილთა აღმოჩენის შემთხვევაში აპკის გაგვერისა და ქმრისთვის ქალიშვილად ჩაბარების ხარჯებს ცნობილი ქართველი რაინდი და საიდუმლო ორგანიზაცია საჯდომების დარაჯების დამფუძნებელი ლევან ვასაძე დაფარავს. ფული კი აქვს. ადრე კი ვერთობოდით ვასაძის ბოდვები და იდეებით. შესაბამისად იუმორისტული გადაცემის სფეროს არც ცდებოდა ეს ამბავი, მაგრამ ახლა საქმე არც ისე მარტივად არის, რადგან ვასაძემ კარგად იცის, თუ რამდენი პროცენტია ერის ბნელი ნაწილი და უნდა ახლა საარჩევნო დაეპატრონოს მას. მე პრინციპში რა, ინერვიულოს კორკოტამ, სანდრო ბრეგაძემ, დაასმა, მარშმა, პატრიოტმა, მაგრამ შემაშფოთებელი ამ ამბავში მისი რუსული კვალია. სად დავინახე? რა მტკიცებულება გინდათ მეტი? კაცი დუგინიზმაკაცია, გაქანებული იმპერიალისტის, თანამშრომლობს მასთან, იძახის რუსეთმა საქართველო გადაარჩინაო და ნეიტრალიტეტს ითხოვს, რაც ჩვენთვის დამღუპელია. მეტი რა მტკიცებულება გინდათ? რუსული დაზვერვის თანამშრომლის ქსივა უნდა გვაჩვენოს, თუ შუბლზე უნდა ეწეროს, ვის ინტერესებზე მუშაობს? იმასაც ვერ ხვდებით, რომ ეს ჩოხა, ნაბადი, აზიაცკები, ეროვნული ლექსები და ეგრეთ წოდებული ტრადიციონალიზმი და წმინდა ენოს ჯვარი შირმაა მხოლოდ, რომლის მიღმაც რუსეთის ინტერესებს მალავს. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.